პატიმრობაში რჩება ის 7 პირი, რომლებმაც გორში რკინიგზის სადგურის დასახლებაში შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი ავტომობილი დააზიანეს და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებს, მათ შორის უწყების ერთ-ერთ მაღალჩინოსანს, ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. დაკავებულების საქმეზე მორიგის სასამართლო პროცესი დღეს გაიმართა გორის რაიონულ სასამართლოში. პროცესზე საქმეზე მომუშავე ორი გამომძიებელი და ორი ექსპერტი გამოკითხეს. დაცვის მხარის მტკიცებით, მომხდარი დანაშაულის დამძიმებას პროკურატურა ცდილობს, ვინაიდან საქმეში სამართალდამცველები ფიგურირებენ. პოლიციის თანამშრომლები რკინიგზის სადგურის დასახლებაში მიმდინარე წლის 8 აპრილს ცემეს. ინციდენტის დროს დაზიანეს კრიმინალური პოლიციის ერთ-ერთი ავტომობილიც. დაკავებულებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. დაკავებულები არიან 7 პირი, რომელსაც ბრალად შეეძლო პოლიციის წინააღმდეგობის გაწევა და პოლიციელებზე თავდასხმა, მათ ავტომანქანების დაზიანება. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე დაიკითხა 4 მოწმე, ამასგან 2 იყო გამომძიებელი და 2 ექსპერტი. დღევანდელი დაკითხვებით არაერთი დარღვევა დაფიქსირდა გამომძიების პროცესში საგამომძიებო ორგანოს მიერ, გამომძიებლებმა თვითონ დაადასტურეს. ამასთანავე დაიკითხა ექსპერტი, რომელმაც შემთხვევის ადგილი დაათვალიერა და რომელსაც საერთო არაფერი არ ახსოვს. დაცხვარის კითხვებზე ის ყოველთვის პასუხობდა, რომ მას არ ახსოვს. მაგალითად არ ახსოვს იყო თუ არა განათების ბოძი, არ ახსოვს სად რა აღმოჩნდა, არ ახსოვს არაფერი, არ ახსოვს მოკლედ. და ჯერჯერობით საქმის განხილვა დასაწყისის სტადიაზეა, დასაკითხი არის ახლობით 80-მდე მოწმე და ალბათ შემდგომი დაკითხვებით უფრო ნათელი მოეფინება შექმნილ ვითარებას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დადგინდება ამ პირთა უდანაშაულობა. კერძოდ, ეს იყო ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო ნიადაგზე გამოწვეული კონფლიქტი და არამიზანმიმართული მოქმედება პოლიციელების, როგორც პოლიციელების წინააღმდეგ. ასეთი მუხლის ითვალისწინებს სისხლის სამართლის კოდექსი, მაგრამ ის გაცილებით ნაკლებად მკაცრად ისჯება, ვიდრე ის მუხლი, რომელიც მათ ბრალად აქვს აღდგენილი.